ციცლების იყურების აუცილებლად. ეს ნახა მოსახლეობა და ეს ციცლებით იყვით ეგარ კრუხების გვიზის ესენი არიან 13 დღის დღეს. აჰა. ესენი არიან 13 დღის. მე არის და ვინოვნე სამაც. ანა ბიჭები უვია, ნაის ახალგაზრდა ბიჭები, რომლებსაც ახლა ჩვენ ხედავთ. აი, სამი იყვნენ შრომის მოყვარეები, რაც თავარია მიზანდასახულები და შრომო თავარია წისთვისთვის და წარმატებისთვის. არ გიჭირს ქართველის ნორმა? არა, თავიდან ცოტა შეჩვევისის იყო, მაგრამ ნელ-ნელა ეჩვევა ყველაფერს. ნულია, არა ეს ფული და რაღაცა. მე ხედავ კიდე სულ, სულ პატარა ბიჭია. იგი ძენ გაგვეცანი, რამდენი წლის ხარ? 7 წელს, ბაჩუკია ბას. ბაჩუკი, შენ არ გიჭირს არ ყოფნა? ქართლების მოვლა. ნუ თავიდან იყო რაღაც ფაქტორი ქალაქიდან მოხვედი სოფელში სხვა გარემო, სხვა სიტუაცია, მაგრამ ყველაფერს სანდოთან ეჩვე მე უფრო გიყვარდება შენ საქმე უფრო სხვა ხალისი და უფრო სხვა ენერგიით ეგიდები. ანუ დილეთ ადრე იყვიძებ უფრო სხვა ხალისი, თუ აი დღეს ეს უნდა გავაკეთო და ის გიხარია რაღაცას აკეთებ რა. ვიდრე საქმე გიყვარს, ის საქმე აღარ შეგეზარება და უფრო კარგად იქნები რა. მის საქმეს უნდა ციზარმაცი აღარ გექნება და უფრო მე უფრო სიყვარულით ეკიდები ყველაფერს რა. აქ რომელი სიმსა, თითქმის ყველა ჩვენი გაზრდილია, მე ჩვენი ულით, ჩვენ პატრონობთან ეს რა. ანუ ყოველთვის ვცდილობთ, რომ წყალი არ დააკლეთ, საჭმელი არ დააკლეთ და რავი რა, სულ ამასთანაც რა. ჭრიჭინა თუ დაკინა ნანახი, მე მგონი ვინმე რომ მომიდეს და ქათან მომკიდე, რომ არ მიყიდი ხო? გამიჭირდება. შენ და ვაშა ხარ ხარ თუ დიარი შენ. მე ვაშა ჩემი თვა, მაგრამ ჩვენი საქმე ყოველ წიწლებით არ შემოიფარგლება რა. ყოველდღიურად უნდაც გიგებთ წიწილებს, ანუ ყოველთვის თანდგომა არ ჭირდება რა. უბრალოდ თავისუფლად ვიცდება სხვა საქმეებიდან სხვადასხვა მაგალითად ხების მიყვალ საძოვრებზე, საქონელის ერთად, ანუ ძალიან ბევრ რაღაცას ვაკეთებ რა. ამავდროულად ყავსილეო ღორები, რომელსაც საქმეს ვაჭრებ და ასე ყო სხვადასხვა საქმეებს თორე ასე მარტო ამაზე არ ვარ რა. მთელი დღე ამაზე არ გავყავს რა. სხვა საქმეებსაც ვაკეთებ და ცდილობთ იმას, რომ სხვა შევეყიდოთ, რომ მისი ყოველი უფრო შემსუბუქდეს და ანუ სხვა უფრო მეტი ტვირთი არ იყვითოს რა. ეს ეს ანატოლეს რომლებიც აი ხელი დღის განმავლობაში ქალაქში ხელ დღეს ატარებენ ტელეფონთან სადღაც მე უბრალოდ იმას ვეთქვი, რომ ანუ შრომის მოყვარეობა არის ყველაზე მთავარი ადამიანში რა. ადამიანს თუ შრომა უყვარს, ის არ დაიკარგება რა და ის ცხოვრებაში უმეტ წარმატებას მიაღწევს რა. მაგალითად მეც ქალაქში ვცხოვრობდი, არ ვარ მე სოფელში გაზრდილი ბიჭი, დაბადებული გაზრდილი ქალაქში ვარ, მაგრამ აქ რომ მომოვედი, აქ რომ დავინახე და სოფელში უფრო და მთაში უფრო ხალხისადმი დამოკიდებულება და ხალხისადმი ურთიერთობა უფრო სხვანაირი ხალხია რა. უფრო სიყვარული დეკიდებიან, აქ არ ჩხუბობენ, არ კამათობენ პირიქით, უფრო ერთმანეთს გვერდში უდგებია, რაღაცა ახალს გაიგებ სოფლის საერთო მითუმეტეს უფრო ჯანმრთელობაა და სულიც უკვე დამშვიდებულია რა. ქალაქთან შედარებით ორი ჯობლებიდან ამოხვალ აი ამ სილამაზეში, აი ამ ბუნებაში და აი აქ რა უნდა მოგაწყვინოს რა. მთელი დრო უბრალოდ იმდენი შესაქცევიან დენი რაღაცა, რომ ერთობი და დღეც ისე მთავრდება ჩემთვის, უკვე ფაქტურად ვეღარ ვწერ. მაგრამ მალე დადის დრო ხო? ჩვენ მაგარი ბიჭები ხარ და იცი რა მინდა, ძალიან მინდა რომ მეორე ჯერ ამოვალ და აუცილებლად ამოვალ, იმიტომ რომ მე ძალიან მომეწონა აქაურობა. ბევრი შენაერი გოგონები და ბიჭები იყვნენ და ამაზე მეც რაღაცნაირად ჩემს პატარა წვილს შევიტან, რომ შენ შესახებ, ლაშას შესახებ, თელ ქვეყანას მოუყვე. მოდი, წამოდი, სულ პატარა ციცილები გვეთვენე. აი, ანუ ესა სულ პირველად რომელიც მოვიყვანეთ, ისინი დაახლოებით 20-22 წელიწადია. ანუ ეს ციცილები გამოჩეკილები მოყვა, ხო? ხო, ანუ როგორც პატარა ჯერ არ გაქვს. არა, არა.
ანუ როგორც კი ბადებიან, ეგრევე მოვყავს რა. ეს შეგამოსი წამლების შესაბამისი საკვები ყველაფერი. ჯერჯერობით ეგრე სამომავლოა ეს, მაგრამ ჯერჯერობით ისაც შემოვიფარკლებით ესაა რა. აი რა პატარები არიან. ასეთი პატარები დედის გარეშე და ვისაც შეიძლება მაგალითად არსებობს თავისუფალი დრო კონდეს, სხვას მიეხმარება, სხვას ხელს ამოუპროს რაღაცაში და მთელი დღე ასე ერთმანეთის დახმარებაში, სიკეთეში და ერთობაში გაყოფს რო. კი, პატარა ბოჭოლებიც ხართ. კი, მაგრამ უკვე ხები ცალკე ყავს, იმიტომ რომ ანუ როდესაც ისა რა ქვია, საქმეში შემოდის, როდესაც მეი ბალახა და შემოდის, ხბოები უნდა იყოს ცალკე, იმიტომ რომ წონ ძეს ახურ ნაკლები რძემოდის ჩვენ რა, მაგრამ აუცილებელია ის. სახელებიც ყარქია. ჯერ დამიგვიერეს იმათ. და ვიცი, ყოველდღე ვანვითარებ ჩვენ თავს და ვცდილობ რომ ახალი რაღაცები ვისწავლოთ, რომ ეს ჩვენი სოფლის მეურნეობა უფრო განვავითაროთ და ვიმედოვნებ რომ ბევრი ახალგაზრდა მოვა ჩემთან ერთად აქ და ბევრი შრომას, ბევრი უფრო სოფელს მიეჩვევა და სიბია. ხებს ძინთან ბალახობენ, მაგრამ ისე რომ ის სხვადასხვა ჯიშის ხები ხო? კი, ესე სხვადასხვა ჯიშის ხები არიან. ანუ ისინი ძირითადად ბალახობენ ხის ფოთლებზე რა. ანუ როგორც საქონელი მაგალითად მიდის და ჩოლობრივ ბალახს ჭამს, ეგრე არ არიან რა. ესენი ამათ უყვართ ტყეში წასვლა, მე ამათ ტყეში დავყვები. ტყეში აი ასე და ერთადერთი პლუსი ამათ რაც აქვს, ერთმანეთს არ შორდებიან რა და იმის შანსი რომ რომელიმე დაგეკარგოს ან გზაებნა ძალიან მცირეა რა. ანუ ერთი დიდი ასე რომ ვთქვა, კი, რა თქმა უნდა, აკური ჯიშის ხები არიან ისინი. ეს რა ჯიშია? აკური ჯიშის ხები. აა, ხო, მოდი, მოდი, ფეთელა, მოდი, მოდი, ნახე, მაგრამ ისინი რა, ეს რა, ფატარი ვიდეოა.